14 სექტემბრიდან ტელეარხი 25 ციფრულ მაუწყებლობას ახალ მეტრულ დიაპაზონზე გააგრძელებს. მოძებნეთ ტელეარხი 25-ის ციფრული სიგნალი მე7 მეტრულ არხზე. სიგნალს მიიღებთ როგორც ოთახის, ასევე სახურავზე დამონტაჟებული ანტენით. მაუწყებლობის ნახვა შესაძლებელია როგორც ძველი, ასევე თანამედროვე ტელევიზორით. ტელეარხი 25 სიგნალთან ერთად თქვენ მიიღებთ 43-მდე სხვა არხის სიგნალს უფასოდ HD ხარისხით. მაღალი გარჩევადობით. 14 სექტემბრიდან დაელოდეთ ტელეარხი 25-ის ციფრულ მაუწყებლობას.